სულხან ზუმურიძე, რომელიც ელექტრო სისტემას 2017-18 წლამდე ხელმძღვანელობდა საქმის კურსის სტუდიაში ყოფება საღამოში ბატონ სულხან მანგულბანო ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში მოდით როუმინგის ნაწილით დავიწყოთ, რომელიც საკმაოდ ეს თქვათ მაღალი ციფრებია. 5 დღეში 29,254 ლარის ხარჯი თქვენს მიერ. რატომ ქონდათ ამ ყველა ხარჯი როუმინგის? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, იმის შემდეგ რაც მოусმინე სახელმწიფო აუდიტის მერ გამოქვეყნებულ რეპორტს და მასზე კომენტარებს, ჩავთვალე აუცილებლად, რომ გამეკეთებინა კომენტარები. დღეს მთელი დღის განმავლობაში ინტერვიუების სახით ვაკეთებ განმარტებებს, მაგრამ სამწუხაროდ ინტერვიუს ფორმატი არ იძლევა სრულად, რომ განმარტო ის საკითხები, რა საკითხებიც არის მოყვანილი აქ და ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბექა მოწვევისთვის. პირველ რიგში დაუბრუნდები მაგ საკითხს აუცილებლად, მაგრამ ყველაზე დიდი თემა, რაც აუდიტის სამსახურმა წარმოაჩინა, არის რომ ზარალიანი კომპანია ამხელა პრემიებს გასცემს კი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს რეპორტი არ არის ახალი, მე კიდე ჯერ ელექტროსისტემაში მუშაობდი ერთი წლის წინ, როდესაც მომამზადეს და მაშინვე გავეცი მე ყველა ამ საკითხზე პასუხი, თუმცა მას შემდეგ ასე ვთქვათ, კომუნიკაცია არ ყოფილა. ეხლა გავიგე რომ გამოაქვეყნეს, კი ბატონო, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ არც ერთი მაშინ ჩვენს მიერ გაკეთებული კომენტარი მათ არ გაითვალისწინეს და კომენტარები ძალიან მარტივია და მე ვფიქრობ, რომ ეს ტყუილია. მოდი აქედან მოკლედ თუ გინდათ პასუხი, ეს არის ტყუილი. რაც შეეხება უფრო ვრცლად, აქ არის საკითხი, რომ ზარალიანი კომპანია და აქ ჩვენი კომენტარი იყო, რომ მოდი ვთქვათ, რის გამო არის ზარალი, ხომ? ეს იყო ზარალი წმინდა ფინანსური კუთხით, ეს იყო ზარალი კურსთაშორის სხვაობის გამო და არა საოპერაციო ზარალი. საოპერაციო კუთხით ჩვენ გვაქვს მოგება, ხოლო კურსთაშორის სხვაობა, ეხლა რო იძახიან 77 მილიონი დააფიქსირეს, 88 მილიონი ქონდა ამ პერიოდში კურსთაშორის სხვაობა, კურსთაშორის სხვაობის გამო ზარალი. ხოლო 77 იმიტომ გამოვიდა ჯამში, რომ საოპერაციო მოგება გავაკეთეთ. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ კომპანიის მენეჯმენტის დამოუკიდებლად ქვეყანაში არსებული სიტუაციის გამო ჩვენ ფინანსურად დაგუჭდა ზარალი. მეორე მხარეს კიდევ პროცენტული ზრდაც ამასთან არის და მეორე მხარეს კიდევ არის საოპერაციო საქმიანობა, სადაც ჩვენ თავიდან ბოლომდე მიუყვებოდით რეაბილიტაციის გეგმას და მთავარი დოკუმენტი რეაბილიტაციის მართველის მაშინაც და ეხლაც არის რეაბილიტაციის გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ უნდა ჩაგვეტარებინა როგორც ფინანსური, ასე ტექნიკური. სამჯერ რატო შეცვალეთ გეგმა რეაბილიტაციის? რეაბილიტაციის გეგმა არის ცოცხალი დოკუმენტი და ამ ცოცხალ დოკუმენტზე ჩვენ მუშაობთ, მაგრამ მინდა მან კიდე ერთის ალბათ მნიშვნელოვანი საკითხია, რომ რეაბილიტაციის გეგმით თავიდან თუ გვევალებოდა ჩვენ დაახლოებით 12 მილიონი კაპიტალური ხარჯების გაკეთება, ჩვენ 10ჯერ უფრო, ანუ ჯამში 10ჯერ უფრო მეტი კაპიტალური ხარჯი გავწიეთ. ეს ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი შრომა იყო ჩვენი თანამშრომლების, აქ არ არის მენეჯმენტზე ლაპარაკი და დაუბრუნდები ახლა იმას, რა ქვია, პრემიების საკითხს, აქ არის იმ ადამიანებზე, 1400 კაცზე, რომლებიც მუშაობდნენ და მუშაობენ დღესაც ელექტროსისტემაში და რომლებმაც უზარმაზარი შრომა გაწიეს იმისთვის, რომ ის ინფრასტრუქტურა, რაც იყო მემკვიდრეობით გვერდგო ჩვენ ყველას, იმის რეაბილიტაცია მომხდარიყო. ეს არის 20 ქვესადგური, რომელიც თავიდან ბოლომდე მოხდა მისი რეაბილიტაცია. ეს არის 500 კილომეტრი აშენებული ხაზი და საკმაოდ დიდი შრომა არის ჩადებული და ეხლა აუდიტის სამსახური 21 მილიონზე მეტი ლარის ზრდა, რომელიც რეაბილიტაციის ხარჯების, ასე ვთქვათ, გადათვლას მოყვა და შეცვლას მოყვა რეაბილიტაციის რეჟიმის, არის დაუსაბუთებელი. კარგი, ეხლა რაც შეეხება დავასრულებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ერთის მხრივ იღებენ ჯამურად ზარალს, რომელიც აბსოლუტურად არ არის გამოწვეული ორგანიზაციის მუშაობის შედეგებით და საერთო მაკროეკონომიკური სიტუაციიდან არის გამომდინარე და მეორე მხარეს უპირისპირებს აუდიტის სამსახური პრემიას და პრემიაზე დავასრულებ, ეს არის 1400 ადამიანზე ჯამურად წლების განმავლობაში გაცემული პრემია და ეს არ არის წლებში 12 მილიონი. ეს არ არის 1 ან 5 ან 20 ადამიანის, ეს არის გაყოფილი, წარმოიდგინეთ, ეს ჯამში თვეებზე გაყოფილი ყველა ადამიანზე მიღებული პრემია. რატო? იმის გამო საფუძველი ამის უნდა ყოფილიყოს, რაც მოგება კომპანიის და არაზარალი. აი ნახეთ, ხა ჩვენ გავაკეთეთ ორი კომენტარი ამას. ერთი კომენტარი, რომ მოდი ნუშევკრიბავდო, თქვათ, რომ ფინანს ზარალი რის გამო არის? საოპერაციო შეკონათ მოგება და ხო შეიძლება, ანუ ჩემი აზრით, თუ გვინდა რომ ვიყოთ ესე ვთქვათ
მე ცოტა უფრო ობიექტურები აუდიტის სამსახურს მიმართავ. იქნებოდა კარგი რომ გვეთქვა რომ კი ბატონო არის ზარალი, მაგრამ ზარალი არის გამოწვეული იმიტომ არა რომ მენეჯმენტის საქმიანობით, არამედ მაკროეკონომიკური კურის სიტუაციით. ერთ-ერთი თემა. რა შეეხება პრემიებს, კი ბატონო, ეს არის პრემიები გაცემული და ეს არის გაცემული იმის გამო რომ ჩვენ ჩავატარეთ მთელი რიგი სამუშაოები და ეს არის აბსოლუტურ თანხმედრაში რეაბილიტაციის გეგმა. ცხადია ქონდა. არსა და ეს პირდაპირ არ ამბობს აუდიტის სამსახური რომ უფლება არ ქონდა, იცის სავარაუდოდ და ბოლო წლებში გამოსწორდა ცხადია ბევრად უფრო ასე ვთქვა კვალიფიციური გახდა მათი რეპორტები, მე მინდა გითხრათ რომ 2007 წელი და გამოწვევენ ჩვენ 4 წლის განმავლობაში უარყოფილი უარყოფითია კომპანიის აღნიშნული პრემიების გაცემის უფლება. აი კიდე ერთხელ უბრუნდები რომ მას თავის მოსაზრებას ამბობს როგორც ფაქტს, მაგრამ ქონდა გამომდინარე იქიდან რომ რეაბილიტაციის გეგმაში ზუსტად არის გაწერილი როუმინგის ნაწესასაც უბრუნდა და ის პრემია დიახ, ყველა ის პრემია რომელიც ჩვენ გავეცით და აქ არანაირი კანონდარღვევა არ არის. რაც შეეხება როუმინგის ნაწესს, ნუ კი ბატონო არს იყო ეს ფაქტი. 5 დღეში ამბობთ რომ არის რა ვიცი 29000. ალბათ ყველას წარმოგვიდგენია რომ სულაც 24 საათი ადამიანი ტელეფონზე რო იყოს ამდენს ვერ დააგროვებს. იყო წლები და ეს არ არის მგონი რომ ნუ ბევრი ადამიანმა იცის რომ ამ ქვეყანაში მომხდარა ეგეთი ფაქტები დაтас გამო თუ დარჩა ადამიანს ჩართული და იყო პერიოდი რომ შესაძაც ოპერატორები ვერ აფრთხილებდნენ ლაივ ინფორმაციის გაცვლა არ ხდებოდა სხვადასხვა ოპერატორ შორის და ეს გროვდებოდა ავტომატურად. ეხლა უკვე ეს გამოსწორდა ეს ხარვეზი, ეხლა თუ ჩაგერთო შემთხვევით ეს დატა კი ან მანდაც თქო და იყო რომ მოდი შევამოწმოთ, მოდი ნახოთ ხო საიდან მოვიდა ეს 29000 და ვთქვათ რომ აი თურმე ილაპარაკა ადამიანმა 24 საათი 5 დღე განუწყვეტლავ და აქედან დაგროვდა. ნუ რასაკურველი ეს ესე არ არის. ფაქტი გეთახმები, ფაქტი ცუდია, მაგრამ ეს არ არის განზრახ მომხდარი ფაქტი, ეს არის ფაქტი რომელიც არ იყო ერთჯერადი, მიუხედავად იმისა, რომ ფაქტია ძალიან ანუ ჯამურათაც ჯამურათაც შეეხება ხა ეს არის რამოდენიმე არა რამოდენიმე წლის განმავლობაში სალამ ახალი ტექნოლოგიები განვითარდებოდა, ეხლა ალბათ WhatsApp-ით ლაპარაკობ და ნაკლებია ეს ხარჯი თავის დროზე იყო მიმრინებებში გამოწეული ასე თქვა ლაპარაკიდან გამოწეული ხარჯი. მოდი ამოვიღოთ და თქვა ან რომ რა წუთ საშუალოდ რამდენს ლაპარაკობდა ეს ადამიანი და მენეჯმენტი იქ ნახავთ რომ არაფერი განსაკუთრებული ანუ რა დავა ასე თქვა ტელეფონი ხო თუ თქვენი ანუ ეს იყო გარემოება მაშინ რომელიც ნამდვილად არ არის კარგი გარემოება, მაგრამ დამერწმუნეთ ეს არ არის მიზანმიმართულ განზრახ 29000 არის ეს წარმოდგენაც არ ქონდა ეს 29000 როგორ დაგროვდა და ეხლა ზაკური, მაგრამ ნუ რახან არის არის ეხლა არ ვიცი ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ და როგორი სანქციები დავაწესოთ თქვათ, მაგრამ ე ამის დაპირისპირება და ეს ფაქტების ასე ვთქვათ მოყვანა ერთიანად რომ 29000 ილაპარაკა შემდეგ პრემიები გაცა და ამ დროს იყო ზარალიანი იმ დროს, როდესაც ამაზე ყველაფერზე ცალკე კომენტარი ქონდა გაკეთებული, სამართლიანობა მოითხოვდა ალბათ რომ ჩვენი ან ალტერნატიული პოზიციაც იყოს გაზიარებული და ერთი სიტყვით მაინც ეთქვა აუდიტის სამსახურს, კი ბატონო, ჩვენ ამას ვამბობთ, მაგრამ ელექტროსისტემის პოზიცია იყო მაშინ. წარმოადგენლობით ხარჯები რატომ იყო გაზიარებული? წარმოადგენლობით ხარჯებს რაც შეეხება, ეს ყველა ხარჯი, მინდა კიდე ერთხელ ხაზგასმით აღნიშნო, რომელიც გაწეული არის ამ პერიოდის განმავლობაში არის რეაბილიტაციის გეგმასთან თანხმედრაში. ჩვენ არ ქონდა უფლება რომ მეტი ხარჯი გაგვეწია ვიდრე ეს იქნებოდა ცხადია, ეს იქნებოდა გადაცდომა დანაშაული, ამას ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არც გავუკეთებია, არც გავაკეთებდით. ეხლა აქ არის მოსაზრება რომ ამ შემთხვევაში საუბარი იმაზე რომ შეიძლება საგამოძიო უცხოები დაინტერესდნენ ხო ამ ციფრებით რომ სამსახურს ატარებს. მე გეტყვით რომ აუდიტის სამსახურის პირველი დასკვნა არ არის ელექტროსისტემაზე, წინა რამოდენიმე დასკვნა იყო, მაშინაც გადაიგზავნა. ჩვენ ეს გავასაჩივრეთ, მიუხედავად ამისა, ძალოვან სტრუქტურებში ქონდა მოკითხვა ამ თემის, ქონდა გასაუბრებები, ქონდა ასე ვთქვათ, გამოკითხვა ამაზე. მაშინ მარტივად ავხსენდი, ასაც ეხლა გიყვებით, რომ ეს ან არც რეაბილიტაციის გეგმასთან არ არის კავშირში და არც ზარალი მენეჯმენტის კარგან ცუდ მუშაობასთან. და ასე ვთქვათ, გაირკვა, ეს არამი ახალი არ არის, ასაც მეუბნებიან, მაგრამ ერთი საკითხი მინდა ვთქვა, რომ მაშინ ჩვენ ეს გავასაჩივრეთ, სამწუხაროდ ვერ მოხერხდა ამ სასამართლოში ამის განხილვა, იმიტომ რომ საკმაოდ დასაბუთებულად
გვაქვს ყველა ამ პუნქტზე მითითება, რომ ეს არ არის სამართლიანი. ეს არ არის მარტო ელექტრონული დასკვნაზე. არ არის ზუსტად. ეს დასკვნა ვერ იქნებოდა და არ იქნებოდა. ალბათ მომავალშიც კარგია, რომ აუდიტის სამსახურის დასკვნები არ იყოს მოსახლეობისთვის შემაშინებელი დასკვნები, მას ჰქონდეს კონკრეტული ამოცანა, რომ აქედან მენეჯმენტმა ან ვინც არის, ასე ვთქვათ, პასუხისგებელი პირი, რაღაცა დასკვნები გამოიტანოს და თავისი მუშაობა შეცვალოს. ეს არ არის სადამსჯელო ორგანიზაცია. თავის თავს როგორც წარმოაჩენენ, როდესაც ესე ის კარგი, იმიტომ რომ გეძლევა თქვენ საშუალებ მაჩვენ სხვა კომპანიებსაც ან ახალ სახელმწიფო მოხელეებსაც რომ გამარჯვება. აბსოლუტურად სამწუხარო არის, რომ აბსოლუტურად არ ხდება მეორე მხარის აზრის გათვალისწინება. მიუხედავად იმისა, რომ არის გასაგურველია, ჩვენ ამ ყველაფერზე ჰქონდა გაკეთებული ჩვენი კომენტარი, ისევე როგორც მათ ყველა წინა დასკვნაზე ჰქონდა გაკეთებული კვალიფიციური კომენტარი. ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ ბოლოს მინდა კითხოთ, ჩვენ მოვისმინეთ სალომეს ჩარტოში, რომ პრივატიზაციაზე გაკეთებდნენ. თქვენ ახლა დღეს რას ფიქრობთ პრივატიზაციის საკითხზე, თუნდაც სახელმწიფო ელექტროსისტემ, თუნდაც იმ კომპანიების, რომლებიც სახელმწიფო კომპანიებს, რომლებიც არ აღმოჩნდა. ჩამში პრივატიზაცია არ არის ცუდი პროცესი, თუ ამას ინვესტიციები მოაქვს და განვითარება მოაქვს იმ დარგისთვის, რა დარგშიც ეს კეთდება, ცხადია, პრივატიზაცია და კერძო ხელში გადასვლა კომპანიების ყოველთვის მისასალმებელია. ყველა კომპანიაზე შეიძლება განხილვა, იქ არის უბრალოდ პირობები, როდესაც არის სტრატეგიული დარგი, იქ როგორი ჩარევის უფლება აქვს სახელმწიფოს იმ შემთხვევაში, თუ დადგება კრიტიკული მომენტი. ამაზე ეს არის სტანდარტული მიდგომები, მოგონება არაფრის არ გჭირდება, არსებობს ესეთი ტიპის ორგანიზაციები, რომლის პრივატიზაციაც მომხდარა მსოფლიოში, არა მარტო ამ რეგიონში, უფრო სწორად აღმოსავლეთ ევროპაში, მაგალითად პორტუგალიის მაგალითს გეტყვით. აქ არაფერს საგანგაშოს არ ხედავ, მე უბრალოდ ძალიან გაფიოთ, მინდოდა მეთქვა, რომ ზუსტად არა მარტო იმიტომ, რომ ჩემზე იყო პირადად დღეს ეს, ასე ვთქვათ, აქცენტი გადმოტანილი, აქ არის უამრავი ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში კეთილსინდისიერად მუშაობდა ელექტროსისტემაში, უზარმაზარი შრომა გააკეთეს და მე უბრალოდ ვალდებული ვარ, რომ არ დამეტოვებინა ეს აუდიტის სამსახურის ესეთი, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით არასწორი ბრალდებები უპასუხოთ და დიდი მადლობა, რომ მომეცით ამის საშუალება. დიდი მადლობა თქვენ მოგზანებისთვის, პასუხებისთვის. სულხან ზომბურიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ საკუთარი დროისთვის.